ბარში და მაგრად დაუწყე. წავიდა. წავიდა. მუშაობ ნატრიაშვილის დაგეგმართა, მუშაობ კოლეჯთან ტექნიკურ მხარეზე და მაგ უბრალოდ პროფესიონალებს განსხვავებული გუნდი არის და ამდენი დერეფნის წაგებას რაც რუსეთთან იყო სიმფონია არ გაკეთებულა. როდესაც დაფუძეთ ხოლმე. დრო იყო რუმინეთი ფეხით ჯობნიდა ხოლმე, ეხლა როგორაა მაგათ პლუსებზე მინუსებზე? აუ, პლუსებზე და მინუსებზე რა ვილაპარაკო ხა. ვიცით რომ კარგი გუნდი არის, ძლიერი გუნდი არის, კი მართალია რუსეთთან თამაში წააგეს, მაგრამ ამან არ უნდა მოგვათამამოს. განსაკუთრებული თამაში არის ჩვენთვისაც და მათთვისაც, ყველა კარგად ვემზადებით, ყველა ვიცით ჩვენი პლუსები და მინუსები, ვცდილობთ ამ ყველაფრის აღმოფხვრას და არა მგონია რომ აქ პლუსებმა და რაღაც ფეხით თამაშმა გადაწყვიტოს საქმე. მგონია ყველაფერი მეც ბრძოლას და ფინალის ეფექტი მოქმედებს. ბოლო წლებში ეს უპირატესობა ჩვენია ხოლმე და ეს წელს როგორაა საქმე? მედია წელსაც ეგრე იქნება და სხვადასხვა გამავართ შევისწავლოთ მათ შეგვეძლო მათი თამაშის სტილი, მათი ფეხით თამაში თუნდაც რაც შემოწმება და მეგონა ყველაფერი კარგად.